ეს ძალიან დიდი ტრადიცია, დიდი მადლობა იმ ადამიანებს, სადაც ეს იდეა გაუჩნდა და დიდი მადლობა თქვენ, რომ ეს იდეა დღეს ნამდვილად გააცოცხლეთ. ეხლა ძალიან ამეხარდა, რომ ტრადიციული იქნება ყოველწლიური. რა თქმა უნდა, გამარჯვებას მნიშვნელოვანია ჩემთვის, მაგრამ ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს ტრადიცია მივიწყება, არ მიეცემა, იქიდან გამომდინარე, რომ უკვე ძალიან პოპულარული გახდა ბავშვებში. ბავშვებში